რადიოს მოსმენისთვის სამარშუტო ტაქსების მძღოლები შესაძლოა 100 ლარით დააჯარიმონ. ინფორმაცია დღეს გაზეთ რეზონანსში გავრცელდა, რომელიც კომპანია თბილისი მიკროავტობუსმა კატეგორიულად უარყო, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით რადიო მიმღებების ჩართვის შემთხვევაში თბილისი მიკროავტობუსი მძღოლებს არა მხოლოდ დააჯარიმებით, არამედ სამსახურიდან გათავისუფლებითაც კი ემუქრება. Radio მიმღების ჩართვა სამარშუტო ტაქსის მძღოლებს შესაძლოა 100 ლარი დაუჭდეთ. მძღოლების ნაწილი ამბობს, რომ ასეთი გაფრთხილება მიკროავტობუსების ხელმძღვანელობისგან მიიღეს. ვერაფერს, უდაბლოკილია. Და იმ შემთხვევაში თუ კი რაღაცნაირად შეაეთეთ, გაგაფრთხილეს რა ჯარიმა იქნება 100 ლარიანი? ამბულა. ეს კომპანიამ გაგაფრთხილა? დიახ. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომლის პარტიამაც ეს საკითხი შეისწავლა, ირწმუნება, რომ მძღოლებს ხელმძღვანელობა არა მხოლოდ დაჯარიმებით, არამედ სამსახურიდან გათავისუფლებითაც ემუქრება. მიკროავტობუსის ხელმძღვანელობა სამსახურიდან დათხოვნით, ასე ვთქვათ, ემუქრება ყველა იმ ადამიანს, ვინც გაბედავს და რადიოს, ასე ვთქვათ, ჩართავს. გავრცელებულ ინფორმაციას თბილისის მიკროავტობუსი კატეგორიულად უარყოფს. კომპანიის ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ მიკროავტობუსებში რადიო მიმღების დემონტაჟი მიმდინარეობს და მძღოლები მის ჩართვას ფიზიკურად ვერ მოახერხებენ. ჩვენი კომპანია აჯარიმებს, ჩვენი კომპანიის პრეროგატივაა იმ შემთხვევაში, თუ იქნება დარღვევები მძღოლების მხრიდან, გამოიყენოს გარკვეული დისციპლინარული სანქციები, მათ შორის დაჯარიმება, ხელშეკრულების შეწყვეტა და ასე შემდეგ. რადიოებთან დაკავშირებით მსგავსი შემთხვევა არ მოხდა და არ დაფიქსირებულა. საათობით როზის ადამიანი რა მოხდა, რომ უსმინოს რადიოს? რადიო მიმღებების დემონტაჟ ახალგაზრდა ადვოკატები მოქალაქეთა კონსტიტუციური უფლებების დარღვევად და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვად მიიჩნევენ. ეს არის კერძო კომპანიის კომერციული ინტერესი, მაშინ როდესაც ევროპული პრაქტიკა აჩვენებს, რომ როდესაც საქმე ეხება კერძო კომპანიის კომერციულ ინტერესს და გამოხატვის თავისუფლებას შორის დავას, გამოხატვის თავისუფლების, ინფორმაციის თავისუფლების სასარგებლოდ ხდება გადაწყვეტილება მიღებული. ახალგაზრდა ადვოკატებმა მერიაში დღეს განცხადება შეიტანეს და მიკროავტობუსისა და სარეკლამო კომპანიის შორის დადებული ხელშეკრულების გადახედვა მოითხოვეს.